გამარჯობა, ჩემო მეგობრებო. დღეს ვიყავი პრემია ივერიას დაჯილდოებაზე და გულშემატკივრობდი არაჩვეულებრივ შესანიშნავ ქალბატონ ნანა კიბაბიძეს. ქალბატონმა ნანამ წარადგინა თავისი რჩეული ლექსებიდან მხოლოდ 10 ლექსი კონკურსის წესების თანახმად. ესენი იყო: ლოცვა უფლისა, წმინდაო ნიკოლოს, დიდება ჩვენსა სამშობლოს, თამარ, წმინდა ნინოს, წმინდაო მარიამ, რეზიკუნას, ბედობას გილოცავთ, შობა უფლისა და ბარბარეო ბარბარეო. ამ და სხვა მის ლექსებს შეგიძლიათ გაეცნოთ ნანას Facebook გვერდზე. ქალბატონი ნანა არამხოლოდ შესანიშნავად წერს, არამედ ის არის არაჩვეულებრივი და საოცარი დედაც. უსაზღვრო თბილი და ტკბილი ადამიანი. მინდა ვუსურვო ამ შესანიშნავ ქალბატონს კიდევ ბევრი წარმატება და ბედნიერება.